სოფლიოში დღეისთვის რამდენიმე ათეული მილიონი ლტოლვილია ადამიანები, რომლებიც გამოვიქცნენ ომს, სიკვდილს და შიშს, ადამიანები, რომლებიც საჭიროებენ ჩვენს დახმარებას, თანადგომას, ჩვენგან დაცვას, რადგან მათი ძალიან დიდი ნაწილი არიან პატარები, ბავშვები და მოზარდები და ტოლობა არ ყოფილა მათი არჩევანი. ყოველ წუთში 20 ადამიანი იძულებულია დატოვოს თავის სახლი, გამოექცეს ომს, ძალადობას. ახალ ადგილზე დამკვიდრება და ცხოვრების დაწყება დიდ სიმამაცეს და ძალისხმევას მოითხოვს. სამწუხაროდ, შიშს გამოქცეული ხალხი თავად ხდება იმ საზოგადოების შიშის მიზეზი, რომლის ხარდაჭერა ყველაზე მეტად სჭირდებათ მათ. მათ უნდათ მხოლოდ რომ ქონდეთ სახლი, მშვიდობიანი დილა და მომავლის იმედი, ისევე როგორც მე და თქვენ. ომს არ ირჩევენ. ტოლვილად ყოფნა არჩევანი არ არის. ბავშვები და მოზარდები იძულებით გადაადგილებული მოსახლეობის თითქმის ნახევარს შეადგენენ. ამიტომ გოგონების და ბიჭების განსაკუთრებული რისკის ქვეშ არიან. ისინი ზრუნვას და დაცვას საჭიროებენ. ზოგიერთი ბავშვი შესაძლოა ოჯახიდან შორს იყოს და მარტო უწევდეს სირთულეებთან გამკლავება. მნიშვნელოვანია, რომ მიმღებ ქვეყანაში ბავშვს ქონდეს სტომა ჯანდაცვაზე, განათლებასა და ყველა ძირითად უფლებას. ლტოლვილად ყოფნა არჩევანი არ არის. ყოველდღიურად 32,000 ადამიანი იძულებული ხდება დატოვოს საკუთარი ქვეყანა, სახლი და გადაადგილდეს. ყველაზე მძიმე კი ის არის, რომ ლტოლვილთა უმრავლესობა 52% ბავშვია. თითოეული ჩვენგანისთვის უმნიშვნელოვანესია მეტი სოლიდარობა გამოვიჩინოთ ამ ადამიანების მიმართ, რათა მათ შეძლონ ღირსეულ და უსაფრთხო საზოგადოებაში ცხოვრება. გვახსოვდეს, რომ ლტოლვილად ყოფნა მათი არჩევანი არ არის. სხვადასხვა შეიარაღებული კონფლიქტების შედეგად დღეს მსოფლიოში 68 მილიონი იძულებით გადაადგილებული პირია. მაწართათ უფლება იცხოვრონ უსაფრთხოდ, მიიღონ განათლება, გახდნენ წარმატებული სპორტსმენები, გაზარდონ შვილები, ლაღად და თავის. ეს ადამიანები ჩვენს გვერდით არიან და ჩვენ მათ გვერდზე უნდა ვიყოთ. ტოლვილად ყოფნა არჩევანი არ არის. ტოლვილებისა და იძულებით გადაადგილებულ პირთა უმეტესობა თავისი ცხოვრებისით მრავალ და ძალიან მნიშვნელოვან წელს გადაადგილებაში ატარებს, სადაც მათი მომავალი გაურკვეველია. მათი წარმატებული ინტეგრაცია ახალ ქვეყანაში მეტწილად დამოკიდებულია თვითონ მან მიმღები ქვეყნის საზოგადოებაზე. წარმატებულად ინტეგრირებულ ლტოლვილებს ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეუძლიათ შეასრულონ ახალი, აი ამ მიმღები ქვეყნის განვითარებაში. ლტოლვილების მიმართ ესეთი გულისხმიერი დამოკიდებულება, ეს საერთაშორისო პასუხისმგებლობის განაწილება. ლტოლვილად ყოფნა არჩევანი არ არის.